უპროახლოს ამომრჩეველთან ზესტაფონში საოლქო საარჩევნო ადმინისტრაციის ინიციატივით ინფორმირების კამპანია ვესაუბრებით ამომრჩეველს გაიმართა. საოლქო საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებმა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში შემხვედრ მოქალაქეებს მიაწოდეს ინფორმაცია, დაურიგეს საინფორმაციო ბარათები საპარლამენტო არჩევნების შესახებ, გაესაუბრნენ საკუთარი საარჩევნო უფლებების თაობაზე, შეავსეს კითხვარიც. საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაციის ინიციატივით ამომრჩევლის ინფორმირების კამპანია ვესაუბრებით ამომრჩეველს მიმდინარე წელსაც მიმდინარეობს. აღნიშნული კამპანიის ფარგლებში ზესტაფონის საოლქო საარჩევნო კომისია ატარებს ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე შეხვედრებს ამომრჩევლებთან, რომლის დროსაც მათ ვაწვდით ინფორმაციას მიმდინარე 2020 წლის 31 ოქტომბრის პარლამენტის არჩევნების შესახებ. კონკრეტულად ამომრჩეველს ვაცნობთ, თქვათ, მათ უფლებებს, რა უფლებები აქვთ ხმის მიცემის პროცედურის შესახებ. Საქართველოს ინფორმაციას ამომრჩეველთა სიებში როგორ შეიძლება მოიძიონ, როგორც საკუთარი თავზე, ასევე მათი ოჯახის წევრების შესახებ ინფორმაცია. ვიღებთ მინი ესე ეგრეთ წოდებულ ინტერვიუს ამომრჩევლებისგან, რომელთანაც ვხებულობთ ინფორმაციას, თქვათ, საიდან იციან მათ არჩევნების შესახებ ინფორმაცია. Კერძოდ, ამ კამპანიის ფარგლებში გვინდა, რომ მეტი კომუნიკაცია დამყარდეს საარჩევნო ადმინისტრაციასა და ამომრჩეველს შორის. Რომ ძალიან კმაყოფილი ვარ ამ ინფორმაციული შეხვედრის, რაც გავიარე საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენელთან და ქალბატონ ქეთევანმა შეყმაძისთან. დამატებით და დაწროლებით მივიღე ინფორმაცია წლევანდელთან დაკავშირებით, რამდენად უსაფრთხოდ შეიძლება ჩაიაროს მე როგორც რიგითი ამომრჩეველი, რამდენად მექნება დაცულობა საარჩევნო უბანზე მისვლას და შესაბამისად მივიღე ამომწურავი ინფორმაცია, რაც მაძლევს იმის გარანტიას, რომ შემიძლია ჩემი მოქალაქეობრივი ვალი პირნათლად მოვიხადო და შევასრულო წელს. Მსგავსი გასვლით შეხვედრებით საარჩევნო ადმინისტრაცია მიზნად ისახავს ამომრჩეველი კარგად იყოს ინფორმირებული, იცოდეს საკუთარი საარჩევნო უფლებები, გაიგოს რა კეთდება საარჩევნო პროცესების ეფექტურად განხორციელებისთვის. ამასთან ამომრჩეველს ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით შეუძლია მიმართოს თავის საოლქო საარჩევნო კომისიას. Მუნიციპალური განვითარების ფონდი ტყლაპევაკის სასახლის 7 კილომეტრიანი გზის რეკონსტრუქციაზე ტენდერს აცხადებს. Როგორც ზესტაფონის აღმასრულებელ ხელისუფლებაში გვითხრეს, არსებული პროექტი ფონდის მოთხოვნების საფუძველზე გარკვეულწილად გადახალისდა და შესაბამისად სამუშაოების ღირებულებაც გაძვირდა. Ტენდერში გამარჯვებული კომპანიის ვინაობა, როგორც დავით მაღრაძე ამბობს, 21 სექტემბერს უნდა გახდეს ცნობილი. ასეთ შემთხვევაში კი სამუშაოები ოქტომბერში უნდა დაიწყოს. პროექტის ვადა 6 თვეა. Municipalური განვითარების ფონდმა გამოაცხადა ტყლაპევაკის და სასახლის დამაკავშირებელი 7 კილომეტრიანი გზის რეაბილიტაციაზე ტენდერი. ჩვენ ქონდა პროექტი გაკეთებული, თუმცა მუნიციპალური განვითარების ფონდს პროექტთან დაკავშირებით სხვა მოთხოვნები აქვს, უფრო დიდი მოთხოვნები აქვს, ამიტომ მოხდა პროექტის გადახედვა, გადასინჯვა. Მოიმატა ფასმაც, სადღაც 2.100.000 ფარგლებში იყო ჩვენი გაკეთებული პროექტი, მაგრამ ამის გადამუშავების მერე 3.76.000-იანი ტენდერია გამოცხადებული. ახლა 21 სექტემბერს იხსნება ტენდერი და იმედი რომ გამოვლინდება გამარჯვებული და სადღაც ალბათ ოქტომბრის პირველ რიცხვებში უკვე დაიწყება კონკრეტული სამუშაოები. სამუშაოების ვადა დასასრულებლად მიცემული 6 თვე და ნახოთ, იმედია რომ გამოვლინდება გამარჯვებული ტენდერში. მდინარე ყვირილას წყლის ხარისხის გაუმჯობესების საპილოტე პროექტის ფარგლებში ჭიათურის 39 ფაბრიკის ტერიტორიაზე წარმოებაში გამოყენებული წყალი მდინარეში აღარ ჩაედინება. Როგორც ჯორჯიან მანგანეზის ოფიციალურ Facebook გვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციაშია ნათქვამი, წყლისა და შლამის სეპარაცია ლოკალურ დონეზე ხდება. Რეცხვის შედეგად მიღებულ პროდუქტს გაშრობის შემდეგ კომპანია სხვადასხვა დანიშნულებისთვის იყენებს. საწარმოო პროცესს გარემოსთან შემხებლობა აღარ ექნება. მდინარე ყვირილას დაბინძურება კი სრულად გამოირიცხება. მომავალში მსგავსი პროექტის რეალიზება კომპანიის ყველა ფაბრიკაში იგეგმება. იმავე ინფორმაციის მიხედვით საქართველოში ამ ტიპის პროექტი პირველად განხორციელდა. ეკოლოგიური საკითხები და გარემოს დაცვითი პოლიტიკა არის პრიორიტეტული, უმნიშვნელოვანესი და ამიტომ ჯორჯიან მანგანეზმა განახორციელა არაერთი ეკოლოგიური პროექტი. ჩვენ ავიღეთ პირველი საპილოტე პროექტი 29 ქარხანაში, გავაკეთეთ შლამების განცალკევების და წყლის გაწმენდის პროექტი, რომელმაც მთლიანად დახურა 29 ქარხნის შლამების პრობლემა, გადაჭრა საკითხი. Სწორედ ამ ასე ვთქვათ, საპილოტე პროექტის საფუძველზე მოხდება სხვა დანარჩენი ფაბრიკების, მოქმედი ფაბრიკების აღჭურვა, ისე რომ მდინარე ყვირილას სრულად განთავისუფლდეს შლამების ჩადინებებისგან.
საქართველოში COVID ინფიცირების რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა. 45 ახალი შემთხვევით საერთო დადასტურებულმა რაოდენობამ 1729-ს მიაღწია. ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის მარინა ესგუბაიას განცხადებით 45 ახალი შემთხვევიდან 23 აჭარას უკავშირდება. გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა კი მხოლოდ 6-ით გაიზარდა. შემთხვევათა გადანაწილება კი ასეთია. დაგვემატა 45 ახალი დადასტურებული შემთხვევა და გახლავთ 1729 დადასტურებული შემთხვევა. ეხლა ამ 45 დადასტურებული შემთხვევის განაწილება ასეთი გახლავთ. 3 არის დონას კლასტერი, 19 გახლავთ კონტაქტი დადასტურებულ შემთხვევებთან, 4 არის სამედიცინო პერსონალი ავერსის კლინიკიდან, 4 გახლავთ შემოტანილი შემთხვევა და 1 საწვეთო ავტომანქანის ცხოველი გახლავთ, 12 არის მოგზაურობის ისტორიით აჭარაში და 3-ზე მიმდინარეობს ეპიდკვლევა წაროს დადგენის და კონტაქტების გამოვლენის თვალსაზრისით. ამ 45 დადასტურებული შემთხვევიდან 23 უკავშირდება აჭარას.